Este ნიშნავს ეს. მაგალითად, quiero este libro. Estes გამოვიყენებთ იმ შემთხვევაში, თუ რამე კონკრეტული ნივთი არის ჩემთან ახლოს. მაგალითად, წიგნი ხელში მიკავია, მე ვუთითებ გამყიდველს, რომ მე წიგნი მინდა, მაგრამ არა ნებისმიერი, არამედ ეს კონკრეტული წიგნი მინდა. ამიტომ ვეუბნები quiero este libro. შემდეგ სურათში მივუთითებ, რომ quiero ese libro, ანუ ეგ წიგნი მინდა. წიგნი, რომელიც მინდა, გამყიდველთან უფრო ახლოს არის, ვიდრე ჩემთან. ანუ ესეს გამოვიყენებთ იმ შემთხვევაში, თუ რამე კონკრეტული ნივთი მეორე ადამიანთან უფრო ახლოს არის, ვიდრე ჩემთან. ესე იგი ვიტყვი quiero ese libro. იმ შემთხვევაში, თუ წიგნი ჩემგანაც და გამყიდველისგანაც მოშორებით არის, ანუ ის, რომ მინდა რომ მივუთითო, აი ის წიგნი მინდა. ამ შემთხვევაში ვიტყვი aquel. Quiero aquel libro. ესე იგი aquel-ს გამოვიყენებთ თუ ეს ნივთი, ამ შემთხვევაში წიგნი, ჩემგანაც და გამყიდველისგანაც არის მოშორებით.